გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედვია, ვისკის მოყოლთა კლუბიდან და თქვენ უყურებთ რუბრიკას ვისკი 1 წუთში. დღეს გავსინჯავთ მეორის ვისკაყვარელ გლენფარგლას 15 წლიანი დაძველებით 46 გრადუსი გაუფილტრავის ფეისაიდის რეგიონიდან და მთელი 15 წელი გატარებული აქვს შერის კასკში. დავისხათ და ვნახოთ რა არის. სტანდარტული არომატები აქვს, როგორც უნდა კონდეს ვისკის, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე იმყოფებოდა შერის კასკში. ესეთი მძიმე არომატები აქვს შერისგან, გამომშრალი ხილის, ჩირის არომატია, ქიშმიში, ვანილის არომატები ვიგზენი და ცოტა დარიჩინის ვიგზენი. გავსინჯოთ, ნახოთ როგორია გემოზე. საკმაოდ ცხარე არის ენაზე, ისევ შერის არომატები ტრიალებს და ცოტა შებოლვა იგრძნობა მუხისგან. გრძელი დაბოლოება აქვს, საკმაოდ მშრალი ძალიან და ისევ შერის არომატებს ტოვებს პირში. შვენიერი ვისკია, მინდა გითხრათ, 82 ქულა 100-დან ჩემგან 15 წლიან გლენფარგლას. არ დაგავიწყოთ Facebook ჯგუფში, ვისკის მოყოლთა კლუბში გაწევრიანება და ასევე YouTube არხის გამოწერა. მადლობა, კარგად.